საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრ ნიკოლოზ რურუას განცხადებით აფხაზეთში ლიხნის ტაძრის საოკუპაციო რეჟიმის მიერ რესტავრაცია ქართული ძეგლების პირვანდელი სახის დასახიჩრებას ემსახურება. როგორც მან მთავრობის სხდომის დაწყებამდე ჟურნალისტებს განუცხადა, ეს იმ პოლიტიკის გაგრძელებაა, რომელიც ოკუპირებულ აფხაზეთში წლების მანძილზე ტარდება. მისი ინფორმაციით იუნესკოს წარმომადგენლებს ეუბნებიან, რომ ადრილზე უსაფრთხოების გარანტიებს ვერ მისცემენ. ეს კი მინისტრის შეფასებით ერთგვარი შეფარული მუქარა. ნიკოლოზ რურუამ აქვე ისიც აღნიშნა, რომ ილორის წმინდა გიორგი ტაძრის რესტავრაციასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე საოკუპაციო რეჟიმმა ჩაატარა, იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის დეპარტამენტის უფროს შესაბამისი ნოტა მან პირადად გადასცა. ეს არის ბარბაროსობა ჩვეულებრივი, იგივე რაც გააკეთა ტალიბანმა ავღანეთში, როდესაც თქვათ ბუდას ორი დიდი ქანდაკება დაანგრია, იმიტომ რომ ეს მათთვის რაღაც მიზეზს მიუღებელი იყო. ეს იგივე დონის ბარბაროსობა, უფრო ესეთ შეფარული სტილით განხორციელებული.